Am ambavs kviqveba bromdeni. Tetri dedisa da indieli beladis shvili. Romes tavs ikatunevs titkos zluria, titkos khromunjia, goneba sustia. Ukve karga khania psikhiatru saontqoposhia da mis kedlebshi emaleba im kveqanas romelschits misi adgili ar aris. Anu normaluri amerikis კალებში ჩავსვათ სისასტიკესა და გულგრილობას ემალება ფსიქიატრიულ საავადმყოფოში. ამასობაში იმწლევს, რომელიც მან ფსიქიატრიულ საავადმყოფოში გაატარა, უკვალოდ არ ჩაუვლია და პირდაპირში გვიყვება ბრომდენი ამბებს და ეს მონაყოლი ხანდახან აშკარად ატარებს ისეთ კვალს, რომ ადამიანს ყველაფერი წესრიგში არ აქვს, ასე ვთქვათ, წმინდა ლოგიკის და გონების და ასე ვთქვათ ნორმალურობის თვალსაზრისით. Arseos uprosi medda, uprosi ektani, magram medda memgoni jobia rogorc termini, mis rechedi, romlis khelshits aris rogorc patsientebi, ise unebiskopo ekimis spaivi, ise drois srbola, ise televizori, ise tsamlebi, vin unda gaprindes, sad unda gaprindes, dro unda gaprindes, tu unda usaslot gaitsalos, misi brzanebi, chartaven kholme მისლის მანქანას, ხოლო აბები, რომელსაც მისი ბძანებით ასმევენ, შეიცავს ელექტრონულ სქემებს. ასე გვეუბნება ბრომდენი. აქედან შეგვიძლია დავასკვნათ, რომ ცოტა გადაჭარბებები აქვს მას, აქვს გადაჭარბებები შეფასებებში. ეს ცხოვრება იყოფა პაციენტებად, პაციენტები არიან ორნაირნი, მწვავეები და ქრონიკულები. Кроникулебизган უკვე არაფერი აღარ გამოდნება, რაც შეეხება მწავებს, ისინი ისე შტაბეჭდილებას ახდენენ, რომ საერთოდ თავამყოფებიც არ არიან და ყველაზე გამოუგნებელი შემდეგ იქნება აღმოჩნდება ის, რომ ესენი როგორც წესი თავისი ნებით არიან აქ გაჩერებული, თავისი ფეხით არიან მოსული და თავისი ნებით ემორჩილებიან მის რეჩედის ფაქტობრივად ტოტალიტარულ სისტემას. ეს არის ნამდვილი ტოტალიტარიზმი და ახლობით ისეთი, როგორც ფაშისტურ ან კომუნისტურ ან კიდევ არის სისტემებში უნახავს ვირაცას. Ბრომდენი დარწმუნებულია, რომ აქ რაღაცა ხდება ამ განყოფილებაში და მას აქ შესანიშნავი სახეა გამოყენებული კენკიზის მიერ. ის ამბობს, რომ ეს არის, ესე იგი, ეს განყოფილება არის ფაბრიკა, რომელიც არის ნაწილი რაღაც დიდი კომბინატის და ამ ფაბრიკაში მეზობელ ფაბრიკებში დაშვებული შეცდომების გამოსწორება ხდება და მეზობელი ფაბრიკებია სკოლები და ეკლესიები. აი სკოლაში და ეკლესიაში, როცა ადამიანის აღზრდაში დაუშვებენ შეცდომას, იმ შეცდომას ასწორებს აი ეს ფაბრიკა, სადაც ის არის მოთავსებული და როგორც წესი გაფუჭებულ საგანს აკეთებენ ადამიანზე ლაპარაკი, მის გაფუჭებულ ცნობიერებას გამოასწორებენ და ახალი ვით არის ეს გამოსწორებული, ის კი არა ხანდახან ახალზე უკეთესია. ეს მოგეხსენებათ, ასე ვთქვათ, უყვართ ხოლმე მოხელეებს ამის თქმა, რომ გაკეთებული ახალზე უკეთესია, იმიტომ ეს უკვე აღარ გაფუჭდება და სხვა და ახლობით ასეთი წარმოდგენა აქაც მოცემული და უბრუნებენ ამ გაკეთებულ ცნობიერების ადამიანებს საზოგადოებას და როდესაც იგი საზოგადოება ამას დაიბრუნებს, ეს ახარებს უფროსი მედის მის რეჩედის კულს. უფროსი მედა, რა თქმა უნდა, დარწმუნებულია, რომ კარგ საქმეს აკეთებს. მე მინახავს ეს ქალი ცხოვრებაში ბევრჯერ. ხო, რა თქმა უნდა, ყველა შეიძლება გაახსენდეს ძალიან კარგი მის რეჩედი, რომელმაც შესანიშნავად შეასრულა მსახიობმა მის ფილმში მისი როლი და ოსკარიც მიიღო, მაგრამ მე მინახავს გაცილებით უფრო ყოფით ვითარებაში მის რეჩედი. საქართველოში სკოლა არ არის, 3000 სკოლაში 3000 კი არა, შეიძლება მეტი მის რეჩედი იმალება. ტოტალიტარული, ავტორიტარული მასწავლებლების მთელი არმია მინახავს, ასევე მინახავს ასეთი ექიმები, მინახავს ასეთი პოლიტიკოსები და მინახავს, მოკლედ, მის რეჩეთს ვიცნობ ძალიან კარგად. მე მინდა ვთქვა, რომ კენკიზიმ ჩემზე თავის დროზე უზარმაზარი ზე გავლენა მოახდინა სწორედ იმის გამო, თუ რა შესანიშნავად, რა ადამიანური ნიშნებით, რა ძუნწად და რა კეთილგანწყობით აღწერა მან ადამიანი, რომლის მიმართ ზიზღის მეტი არაფერი გრძნობა არ გიჩნდება, რომლის მიმართ არანაირი სიმპათია არ ჩნდება. მე სხვა ჩვენს ამ თვალსაზრისით ძალიან მკვეთრი ვარ. მე თუ დავინახე, რომ ადამიანში მის რეჩეთს ძინავს, დაახლოებით ისე ვიქცევი, როგორც რუსი მთარგმნელი მოიქცა, საერთოდ სახელი და გვარი შეუცვალა და მის რეჩერს დაარქვა მის გნუსენი.
Им то еси ко гнусная женщина, ну аутанели дарква, санзисгари дарква да армиквирс. Армиквирс, имито то ძალიან სერიოზული სახეა იმისა, იმ ადამიანისა, რომელიც ზრუნავს საზოგადოებაზე, რომელიც არის და ამერიკაში ძველი მის რეჩედი მინახავს, რაც მართალი მართალია და ამერიკელი ქალების რაღაც ნაწილს აშკარად აქვს მიდრეკილება ამ ჯგუისწავლებისა და ტოტალიტარული ასე ვთქვათ სისტემისა. მითუმეტეს რომ ამერიკა არის დიდი ქვეყანა, რომელიც არის ყველაზე დემოკრატიული ქვეყანა, ყველაზე ძლიერი ქვეყანა, ყველაზე დიდი ქვეყანა, ბუნებრივია მას გაუჩნდა სურვილი რომ ის სამაგალითო იყოს ყველაფერში, მათ შორის აი ამ შემთხვევაში. და გაირკვა რომ ფსიქიატრიულ სამყაროში, როგორც სხვაგან სკოლებში, უნივერსიტეტებში, იქაც იმალებიან ადამიანები, რომლებიც ქმნიან ძალიან სახიფათო სისტემებს. სისტემებზე ჩვენ ბოლოხანებში ერთი ჭკვიანური აზრი გავიგეთ, რომ სისტემა უნდა დაინგრეს, ეს სწორედ იმ სისტემაზეა ლაპარაკი, რომელიც აუცილებლად უნდა დაინგრეს და ესაა ნაწარმოები იმაზე, თუ როგორ შეიქმნა სისტემა, როგორ შეიქმნა ტოტალიტარული სისტემა, როგორ აეწყო ჯოჯოხეთი დედამიწაზე, ყველაზე უფრო სუფთა, ყველაზე უფრო გაკრიალებულ, ყველაზე უფრო გაპიარებულ, ყველაზე უფრო ასე ვთქვათ, აი ხალხი მოდის და ათვალიერებს და დემოკრატიულ პრინციპებზე აგებული საზოგადოება თურმე თავის თავში მალავს აი ასეთ პოტენციალს, რომელმაც აი ამ ნაწარმოებში თავისი თავი მართლა იპოვა და იპოვა რა აღმოაჩინეთ ჩვენ. ჩვენ აღმოაჩინეთ, რომ ჩვენ სამაგალითო და საყვარელ ყველაზე დემოკრატიულ მსოფლიოში, ყველაზე უკეთეს საზოგადოებაში, ყველაზე უფრო კარგად აწყობილ ქვეყანაში თურმე იქაც კი ტოტალიტარიზმი ისეა ჩაბუდებული როგორც არაფერი. და ეს უზარმაზარი პასუხია კითხვაზე, როგორ ვიცხოვროთ. ზოგიერთს გონია, რომ უნდა იცხოვრო ისე, რომ საქართველოსგან გააკეთო ამერიკა და ყველაფერი კარგად იქნება. მაგრამ როგორც გაირკვა, რომ ამერიკამ თავის თავისგან ამერიკა გააკეთა ყველაფერი ბრომდენისთვის, მაკმერფისთვის, არის ძალიან ცუდად. რატომ? იმიტომ, რომ ყველგან სადაც არის ადამიანი, ყველგან მოსალოდნელია ძალადობა, ყველგან მოსალოდნელია ძალადობა ფსიქიკაზე, ყველგან მოსალოდნელია ძალადობა კოლექტივის სახელით და ყველგან მოსალოდნელია ისეთი ავაზაკური, ისეთი მზაკრული ძალადობა, რომელსაც ატარებს მის რეჩედი, როდესაც მაგალითად ბიბიც ემუქრება, რომ ყველაფერს ამას, რომ იმას ბოზი ყავდა და რომ ქალთანაა ნამყოფი და რომ კაცად აქციეს მეგობრებმა, ამას დედამისს ეტყვის. და იმდენად შეაშფოთებს, იმდენად აღძრავს, იმდენად ასე ვთქვათ, სულიერად შეძლავს ადამიანს, რომ ის ყელს გამოიღადოს, ანუ მარტო თავს კი არ მოიკლავს, ანუ თვითკლობის იმ სახეობას მიმართავს, რომელიც ამავე დროს, რომელიც ძალი ფაქტობრივად დასჯა საკუთარი თავისა იმის გამო, რომ იგი ვერ ჩაეწერა მის რეჩედის მორალურ წარმოდგენებში. მის რეჩედი უბრალოდ ცივსისხლიანი მკვლელია, რომელიც დარწმუნებულია, რომ მოამაგია და შესანიშნავი ადამიანია. იმიტომ გითხარით, რომ ბევრჯერ მყავს ასეთი ადამიანები ნანახი, მათ რომ ვინმე მაუხსნას, რომ ისინი ცუდად იქცევიან, რომ ყველა, ვინც ადამიანის თავისუფლებას ეხება სინამდვილეში ისეთ სათუთ რამეს კიდევს ხელს, რომ პასუხისგებლობას იღებს საკუთარი თავის, სხვა ადამიანის და ღმერთის და ჭეშმარიტებს და ყველა ის წინაშე, ისინი ამას არ დაგიდებენ, იმიტომ რომ უმრავლესობის სახელით გელაპარაკებენ და ამბობენ, რომ ასეც უნდა იყოს და ასე არის საჭირო და სხვა. ჩვენ ამას წინათ კოლექტიურ მის რეჩეთს შევეყარეთ და ერთი კონდათ მარტო საერთო კაბაეცვათ, მართალია ჩვენი რეჩედები კაცები აღმოჩნდნენ და ხელში იმის შპრიცის და ამპულის ნაცვლად სხვა საყოფა ცხოვრებო ნივთები დაიკავეს, მაგრამ ჩვენ ხომ ესენი ვნახეთ და ისინი განაღიარებენ, რომ არასწორად მოქმედებენ. არა, ისინი დარწმუნებული არიან, რომ მოქმედებენ სწორად. ისინი დარწმუნებული არიან, რომ სიკეთისთვის მოქმედებენ, რომ ასე ჭირდება ბიბიც, ასე ჭირდება მაკმეფის, ასე ჭირდება ბრომდენს. მის რეჩედმა იცის, რა მჭირდება მე. მე არ ვიცი, მაგრამ მან იცის. მან ასევე იცის, რა ჭირდება დოქტორ სპაივის. მან იცის, როგორი ხალხი ჭირდება. ის თვეობით, თვეობით არჩევდა კაციჭამია სანიტრებს. და მან სპეციალურად შეარჩია ისეთი სანიტრები, ერთი მათგანი სხვა შორის ის არის ლილიპუტია. სპეციალურ ჯუჯა, სპეციალურად შეარჩია შავი ბიჭები. აი ნახეთ, სპეციალურად, ისე იგი, რომ თუ კი რამე არ მოგეწონება იმ წუთას, გამოგაცხადებენ, რა თქმა უნდა, რომ შავკანიანებზე ცუდ სიტყვას ამბობ, ანუ პოლიტარეკორექტული ხარ და ფაშისტი ხარ შენ და რასისტი. თუ კი არ მოგწონს ძმა ვაშინგტონი, თუ არ მოგწონს ძმა უორენი, ესენი თუ არ მოგწონს, მაშინ ისე იგი, იმიტომ შეარჩია შავი ბიჭები. თან შეარჩია ისეთები, რომელთა ნაკლი იცის,
რომელთან ერთად კეთდება ეს სისტემა და ეს შეუძლებელი არა. Agre ჩვენ ყველა ვნახეთ ციხის კადრები, სადაც გაირკვა, რომ ასობით ადამიანი იქცევა, როგორც ვაშინგტონი, როგორც უორენი, ასობით ადამიანში შეიძლება სადისტი აღზარდო და თქვენ წარმოიდგინეთ მის რეჩედმა ერთმა ქალმა თუ სამი კაცი ძლივს იპოვა, ჩვენ რა მაგარი რეჩედები ყავდა, რომელთაც მთელი სისტემა ციხის უფროსიდან დაწყებ, მე ახლა ბედა ამაზე ლაპარაკს, იმიტომ განაჩენი უკვე გამოტანილი არის და სულ ყველა სასამართლოს მიერ არის აღიარებული დამნაშავეებად. Სულ ყველა, ვინც ამ საზღვრებაში მონაწილეობს, მაგრამ მე არ მიკვირს, იმიტომ რომ ჩემი ცხოვრება ისე აეწყო, რომ მე ბევრჯერ შევხვდი მის ლეჩებს, მათ შორის ვიყავი მისი პაციენტიც კი არ ჭალებში, რომ ვთქვათ, ახლა ფსიქიატრულ სამყოფოში მე არ მოხვედი, მაგრამ სამაგეოდ ჩემთან მჯდარა ხალხი, რომელიც სწორედ ფსიქიატრულ სამყოფოში იყო ნამყოფი და ძალიან კარგად იცოდნენ რა და როგორ ხდებოდა. მე მინდა ერთი რამ თქვა, კენკიზის ეკუთნის ძეგლი, სიყვარული, მოფერება და ასე შემდეგ ყველაფერი. რაც შეიძლება ერთ კაცზე ითქვას, მას ეკუთვნის, იმიტომ რომ მან ფაქტობრივად დაუდგა უმნიშვნელოვანესი ძეგლი თავისუფლებას. მან თქვა, რომ იმ ღირებულებებიდან, რომელიც ადამიანს აქვს, სიცოცხლე, თავისუფლება, საკუთრება და სწრაფვა ბედნიერებისკენ, მე ყოველთვის ვიმეორებ ჯონ ლოკის ამ შესანიშნავ კვადრო სისტემას, ოთხი ამ ღირებულებიდან მან ყველაზე უფრო წინ, ყველაზე უფრო მაღლა, ყველაზე უფრო სერიოზულად წარმოადგინა და წარმოაჩინა სწორედ ის ღირებულება, რომელიც ამერიკაში თვითონ გარანტირებულია, თავისუფლების ღირებულება. არსად ადამიანი არ არის გარანტირებული, არსად არ აქვს მას თავისუფლება. თავისუფლების მონაწილე და მისი მომპოვებელი შეიძლება იყოს მხოლოდ ის, როგორც თქვა გოეთემ ამის შესახებ, ვინც ყოველ დღე გადის სახლიდან თავისუფლებისთვის საომრად. ამიტომ ჩემო ქართველო მეგობრებო და ძვირფასო მსმენლებო, თუ კი თქვენ ოდესმე დაიღალეთ თავისუფლებისთვის ბრძოლაში, გახსოვდეთ ერთი დღის ჩავარდნა და ახალი რეჩედი დაიბადება. ორი დღის ჩავარდნა და რეჩედების სისტემა აშენდება. კიდევ ერთი დღე და სპაივი საქართველოშიც გაჩნდება და ვიღაცა მოაჯდება ამ სისტემას და სისტემას მოკლავს ჩვენ. და ადამიანი, რომელიც არ არის თავისუფალი, იტყვის, რომ იგი არჩევანი აქვს და თავისუფალია და თავისი ნებითაა ციხეში და თავისი ნებითაა ფსიქიატრულში და ასჩენებს. ამიტომ კიდევ ერთხელ, ჰიმნი თავისუფლებას, რომელიც დაწერილია ამ წიგში, არის ყველაზე მთავარი იდეა და მე პირდაპირ მინდა ვთქვა ადამიანებს, ნამდვილად ყოფ ორ ნაწილად. ერთი ნაწილია ის, ვისაც თავისუფლება ფეხებზე ჰკიდია. იმიტომ კი არა, რომ იცის ან არ იცის ამის შესახებ, უბრალოდ კიდია, იმიტომ რომ ადამიანი გონია მარტო ცხოველი და არავითარი მორალი მას არ აღელვებს და ხანდახან ისე იგი ამის ნაცვლად, მორალის ნაცვლად იღებს უმრავლესობის მორალს და იტყვის, რომ მე მოძღვარი მყავს, იმან მითხრა და ყველაფერი დაანჩენა, ყველაფერი კარგადაა, კიდეც მოვიპარა, კიდეც ვიქურდებ, კიდეც ვიქნებ, მე მოვინანიებ, ყველაფერი გარანტირებული მაქვს და სხვა. ამ ადამიანს მე ვერ ხედავ ადამიანად. ადამიანი არის ის, რომელსაც აქვს თავისუფლება, რომელიც ყოველ დღე იბრძვის ამ თავისუფლებისთვის და ჰიმნი ამ თავისუფლებას თუ გინდა დაუდგა, ავიღოთ უნდა ეს წიგნი და წავიკითხოთ. მით უმეტეს, რომ აქ არ შემიძლია ორი სიტყვა არ თქვა. ქართულად ძალიან ბევრი თარგმანი მინახავს, მათ შორის ინგლისურიდან, ფრანგულიდან, რა ვიცი, ბევრი ენიდან ითარგმნება ქართულად წიგნები. დღეს თარგმანის ბუმია და როდესაც სახელგანთქმულ საბას ანიჭებენ, 20 და 25 თარგმანი არის ხოლმე წარმოდგენილი. და მინდა გითხრათ, რომ არასოდეს, არსად, მსგავსიც კი ინგლისური ენიდან მე არ მინახავს. მე მინდა ვთქვა, რომ ძალიან გული დამწყდა, რომ თარგმნილი არ მომძაეს, მისი პოზიცია არ დადის ასეთ გადაცემებში, მაგრამ არ შემიძლია არ ვთქვა, რომ ჭეშმარიტი შვილი თავისი დიდი მამისა არის თარგმნილი ზაზა ჭილაძე. და რატო ვთქვი მამა, ახლა ყველა ხვდება, რომ არსად გენი არ იკარგება ბუნებრივია, მაგრამ უზარმაზარი შრომაა ჩადებული ამ წიგნის თარგმანში. მე ვგრძნობ, ყველა სიტყვის უკან დგას ფიქრი, წვალება და შესანიშნავი გემოვნება. ძალიან მაღალი დონის თარგმანი, ამიტომ ყველას მოუწოდებ, ავიღოთ ხელში წიგნი, რომელიც სხვათა შორის ითხოვს სათაურის ოდნავ განმარტებას, ვისაც ხელში არ აუგია, აიღებ თუ ამწვას გაერკვევი, მაგრამ მაინც ვიტყვი ამ განმარტებას. საბავშვო გათვლა უძღვის წინ. საბავშვო გათვლები თქვენი ციდენკი ბენკი სიკლისა და ასე შემდეგ. აი ამ ტიპის საბავშვო გათვლა, რომ სამი ბატი მიფრინავდა, ერთი გაფრინდა აღმოსავლეთით, მეორე დასავლეთით, მესამემ კი
ერთმა, ერთ-ერთმა გუგულის ბუდეს გადაუფრინდა. გუგულის ბუდეზე სხვა გადაფრინდა ნიშნავს, რომ ვიღაცა ძალიან განსხვავდება სხვებისგან. იმიტომ ხალხი ძირითადად ან აღმოსავლეთ მიფრინავს, ან დასავლეთით. ხოლო არის ვიღაცა, რომელიც გუგულის ბუდეს, ანუ არის გამორჩეული ადამიანი, თარგმნილი სხვა შორის თვითონ მოიქცა ასე გამორჩეულად, სხვა შორის აქ არ მოსვლითაც, ანუ გამორჩეული ადამიანი, რომელსაც გამორჩეული ბედი აქვს, როგორც წესი ესენი არიან ის ადამიანები, რომლებიც იბრძვიან თავისუფლებისთვის და რომლებიც აღწევენ თავისუფლებას და რომელთა მაგალითები ჩვენ გვაცოცხლებს. და მე მინდა კენკიზისაც მადლობა უთხრა, მე მინდა ჩვენს მენელებს მადლობა უთხრა და მე მინდა ჩვენს მთარგმნელს მადლობა უთხრა იმისთვის, რომ ეს შესანიშნავი წიგნი არსებობს ქართულ ენაზე. ერთადერთი, ვისაც მადლობა ჩემგან აღარ ჭირდება, არის ის, ვისაც თელმა მსოფლიო მოთხრა მადლობა. ეს არის ფილმის ავტორი მილოშ კორმანი და ეს არის ის შესანიშნავი მსახიობები, რომელიც ამ ფილმში მან დააკავა და ეს სრულიად ფანტასტიკური ფილმია, მოგეხსენებათ ცალკე სასაუბრო. მაგრამ მინდა იცოდეთ, ეს ის შემთხვევა არ არის, როდესაც კარგმა წიგნმა გენიალური ფილმი შვა. ესაა შემთხვევა, როცა გენიალურმა წიგნმა გენიალური ფილმი შვა. და ესენი ცალ-ცალკე მიდიან კულტურის ოკეანეში. ერთი მიდის როგორც კრეისერი, როგორც გემი და ანგრევს ყველაფერს, იმიტომ ცოტა სწორხაზოვანი და ისეთია, ეტყობა საბჭოთა სისტემაში ნამყოფი კაცის ხელი. მეც მასეთი ვარ, სხვა შორის როგორც მილოშ ფორმანი, ანუ დაუნდობელი და ძალიან სწორხაზოვანი მტერია, ჩემს წინაშე უნდა განადგურდეს. და მეორე გახლავთ კენკიზი, რომელშიც მე არ ვარ დარწმუნებული, რომ ისეთი სიძულვილი დევს მის რეჩედის მიმართ, როგორც მე მკითხველს მაქვს, სადაც უფრო სხვა ტიპის, სხვა, ეს უფრო ფრეგატა, ეს უფრო ქარის, ასე ვთქვათ, მონაქროლით წასული გემია. ამიტომ მივესალმოთ ამ წიგნს და ყველას, ვისაც არ გაქვს წაკითხული, მოდის მოვიდა ის დრო, როდესაც ხელში უნდა ავიღოთ წიგნი გუგულის ბუდეზე სხვა გადაფრინდა. დასკვნის სახით ვიტყვი, რომ როდესაც მილოშ ფორმანი არჩევდა, დაახლოებით 13 წლის მერე ხდება ეგ ამბავი, ესე იგი არჩევდა ხალხს ამ ფილმისთვის, ის შეჩერდა ამერიკის ერთ-ერთ ყველაზე უფრო დიდ მსახიობზე, რომელიც მართალი რო გითხრათ, მერე ისე ჩაეწერა ამ როლს, რაღაც წარმოუდგენელიც კი არის, რომ სხვები განიხილებოდნენ. არა და ვისაც წიგნი მანამდე ჰქონდა წაკითხული, მე ამერიკაში მომისმენია საუბრები, განსაკუთრებით კი როდესაც იქ მუშაობდი, მეგობრები და თანაშემწეები წყავდა და იმათ ვეკითხებოდი, რომელთაც ეს საკულტო წიგნი იყო და ძალიან უყვარდა, განსაკუთრებით უყვარდა იგი ჩემს თანამშრომელს, რომელიც მუშაობდა ამერიკის ერთ-ერთ ყველაზე დიდ ფონდში, ერთ-ერთ კი ყველაზე დიდ ფონდში, სადაც აბსოლუტურად ყველა ჰალს თუ ხით და იმით დადის ყოველთვის, 50 გრადუსი რო იყოს პიჯაკის გარეშე არავინ არ მოდის, და ეს ქალი პირსინგით დადიოდა ხოლმე და სამსახურიდან მაინც ვერ აგდებდნენ, იმიტომ რომ ყველაზე მაგარი იყო თავის დარგში და თან სამსახურში მოდიოდა, რა თქმა უნდა, სკუტერით და არა მანქანით, და მოკლედ მაგარი ქალი იყო ძალიან. ამას კითხე, მისი საყვარელი წიგნი იყო. ამას კითხე, რომ აი როგორ იყო, როდესაც იცი კარგი წიგნია და უცებ უყურებ ფილმს. თქვა, რომ პირველი რაც იყო, ეს იყო, როდესაც მან გაიგო ვინ ასრულებს მთავარ როლს, ეს იყო ჩემთვის თქვა მან კულტურული შოკი, იმიტომ რომ ეს კაციო მე პირიქითო აღქმული მყავდაო, როგორც ასე ვთქვათ, ნიკოლსონი მყავდა აღქმული როგორც ტიპაჟი, რომელიც პირიქით ექვემდებარება ძალაუფლებას და რაღაცნაირად ძალაუფლების ქვეშ არის მოქცეული და არავითარი ამბოხებული კაცი მისგან არ შეიძლება დაიბადოს. აი ასეთი რამ ითხრა მან, ასეთი იყო თურმე წარმოდგენა ამ სახეობზე ყოველ შემთხვევაში რაღაც გარკვეულ წლეებში, იმ წლეებში, რომელთაც ბუნებრივად, რომელიც 62-ში რო გამოვიდა, მაშინ ახტოვანდნენ ამ წიგნით და ის დამანახა რო ჰქონდა ის მაშინდელი და კენკიზის წარწერიანი წიგნი და მოკლედ სერიოზული ქალი იყო ამ თვალსაზრისით, კულა კი არ მუშაობდა იმ ხელად დაწესებულებაში და მითხრა, რომ პირველი შოკი დაძლეული იქნა მხოლოდ ბოლო სცენებში, როდესაც, ისე იგი, მართლა ძლივს გამოგლიჯეს მის რეჩედი ხელიდან, იმიტომ იცით თქვენ, რომ ამ შემთხვევაში მოხდა ასეთი რამ, რომ მსახიობი იმდენად შევიდა როლში, რომ სერიოზული, აი ნამდვილია ის კადრები, როცა გლეჯენ ხელიდან, იმიტომ მართლა აღჩობდა. იმიტომ რომ იმ ქალსაც მინდა ორი სიტყვა გითხრათ მსახიობზე, იმდენად შევიდა ამ როლში,
მანამდეც კარგი მსახიობი იყო, მერეც კარგი მსახიობი იყო, მაგრამ არასოდეს არ იყო გენიალური მსახიობი. იმდენად ღრმად შევიდა ამ როლში, რომ ამ როლმა წაშალა მისი მანამდელი და მერმინდელი არათუ სამსახიობო კარიერა, არამედ მთელი ცხოვრება. მთელი ცხოვრება წაიგო მის რეჩენ. საერთოდ ეს უსასტიკესი, უსაშინლესი როლია. იმიტომ რომ ამას იმიტომ ვამბობ, რომ მე შეიძლება ვინმე მარიცის, ეს არა მარტო წიგნია და არა მარტო ფილმია, ესა კიდე სპექტაკლი, რომელიც წარმოუდგენელი წარმატებით გადიოდა ბროდვეიზე და რომელიც ახლაც იდგმება ხოლმე სადღაც სადღაც და ახლაც მინახავს მე ერთ-ერთ უნივერსიტეტში დადგმული. იმიტომ მინდა ვთქვა, რომ საქართველოში წიგნს, ამ წიგს კიდევ ექნება თავისი დრო, თავისი წარმატება. იმიტომ რომ ჩვენ სულ გონია, რომ ტოტალიტარიზმი იყო ადრე. ტოტალიტარიზმი არის დღეს და ახლა, ნებისმიერ სამსახურში. ერთი სამედიცინო დაწესებულება ვიცი, თქვათ ფსიქიატრული არა, მაგრამ სამედიცინო დაწესებულება, რომელიც ერთიერთზე იმეორებს, მართალია ეგ თავარი ექიმი ასრულებს, თავარი ექიმის როლს, მაგრამ პრობლემა არ არის, ქალი იმასაც ყავს, ესეც სასტიკი. ანუ იმის თქმა მინდა, რომ ეს ყველგან ხდება ჩვენს გვერდით. ამიტომ ძალიან გთხოვთ, წავიკითხოთ ეს წიგნი, ხოლო ყველას, ვინც წაკითხული აქვს და ვინც ელის ჩვენგან განსაკუთრებულ მოსაზრებას, თავი მინდა ასე თქვა დავიზღვიო იმისგან, რომ ვიღაცა, რა თქმა უნდა, გაგვაკრიტიკას, ვიღაცა ეტყვის, რომ არ ვარგა, ვიღაცა ეტყვის, კარგად ილაპარაკეს. მე არ დავმალავ, მე ყველა ძალიან მიყვარხართ, ვინც მოუსმენთ გადაცემას და თუ არ მოგეწონათ და მაინც მოუსმენთ, ამას მადლობის მეტი რა გვეთქმის. დიდი მადლობა.